მოგესალმებით. Ეს ისროა, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ხვდებით და სტუმრებს ველოდებით. Თუ თქვენ ახლა ტელევიზორს უყურებთ, ესე იგი პალიტრა ტივიზე გაქვთ გაჩერებული თქვენი არხი პალიტრა ტივია. Თუ თქვენ ახლა გვისმენთ, მაშინ რადიო პალიტრას უსმენთ FM 103.3-ზე. Გარდა ამისა, ჩვენი გადაცემის წაკითხვაც კი შეგიძლიათ. გადაცემის ბეჭდური ვერსია ჟურნალ გზაში იბეჭდება ამ კვირასვე. Ასე რომ ჟურნალი გზად წამოყვება ახლა ჩემი სტუმრის გზას. Კახა მაღრაძეა დღეს ჩემი სტუმარი. მოგესალმებით, კახა. Შესანიშნავი შესავალი იყო გადაცემის კონცენტრაცია. Რომელიც ჯეპრას უფროსი კონსულტანტია. ჯეპრა ალბათ ყველა მიცის უკვე. Რამდენი ხანი არსებობს? Პროფესიულ წრეებში უფრო გვიცნობენ. 2002 წლიდანაა კომპანია, მე შევერთდი 2004-ში. აჰა. Რა არის ეს? Რას ნიშნავს ეს ჯეპრა? იცი სუ შიფრავ და პრო პიარია? კი, კი. Georgian PR Agency იყო თავში ჩაფიქრებული, მაგრამ მე რა ვიცი, თქო, ცალკე ვერ დაარეგისტრირეს როგორც აბრევიატურა დამფუძნებელმა მამებმა ჯეპრასი, ჯეპრასი. და ამიტომ ესე სახელი უბრალოდ ჯეპრა დაარეგისტრირდა. ყველამ ჯეპრა იცის დღეს რა. PR კომპანია ჯეპრა იცი, ზოგადად რო ვთქვათ. კარგი ბატონო, ახლა ერთი რამ მითხარი. ჯეპრა ძალიან დიდ პროექტებშია უკვე ჩართული, ძალიან გამოცდილი ვთქვათ ორგანიზაცია. ჯეპრაში ვიყოდი 2004 წელს, მაგრამ მანამდე იყავი გაქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობათა ფაკულტეტი დამთავრებული. კი, 99 წელს დაამთავრა. საიდან მოხვდი ამ ახალ გაუგებრობაში? ხო, არა, დამთავრების მერე უნივერსიტეტს მაშინ ხო ის პერიოდი იყო, რთული პერიოდი იყო, საკუთარი თავის პოვნის კუთხით და პროფესიული განვითარების თვალსაზრისით, იმიტომ რომ იდეაში ძალიან ცოტა რამე მუშაობდა ამ ქვეყანაში. მაშინ რაც მუშაობდა, არასამთავრობო სექტორი იყო და იქ მოვხვდი თავიდანვე. სხვადასხვა საგამოთვლებო პროექტებში ვიყავი. სოროსის ფონდის დებატების პროგრამა იყო ეგეთი და იქ ვიყავი ძალიან ინტენსიურად ჩართული, სხვა სკოლებში ვასწავლიდი, მასწავლებელი ვიყავი. მომავლის სკოლა და ეგეთი სკოლები იყო მაშინ. ეხლაც არ მიმგონია სკერძო სკოლა. ხო და აქ რავი, დავდიოდი ტრენინგებს უტარებდი მასშტაბურ მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს დებატების კუთხით მე რაღაც სხვა ბევრი პროფესია გამოუცვალი ძალიან სხვა შორის. ბოლოს უკვე სამართლიანი არჩევნები იყო ეგეთი NGO, აი არჩევნების პროცესი აკონტებოდა. იქ ვიყავი და აი რევოლუციების შემდეგ უკვე რო ამოვწუნეთ ჩვენი თავი ამ მიმართულებით, სხვადასხვა მხარეს დავიშალეთ სამართლიანი არჩევნების ხალხიდან. მე აღმოჩნდი ჯეპრაში. სრულიად მოულოდნელ, მაშინ PR პრო, PR სპეციალისტზე საუბარი და PR მენეჯერის კვალიფიკაციის მქონე ადამიანზე საუბარი არ იყო ჩვენ სფეროში, იმიტომ რომ თავარია ინგლისური და კომპიუტერი ქცოდნოდა და მე ეს ვიცოდი. და ესე რაღაცა გამოვიდა ისე, რომ აღმოჩნდი ჯეპრაში. ჩვენი პირველი პროექტი უკავშირდებოდა პრეზიდენტის სასახლის მშენებლობას. მაშინ ხო ჩვენი კლიენტი აშენებდა იმას, ვალერი გელაშვილი იყო ეგეთი პოლიტიკოსიც და ისიც და ძირითადად ეგეთი პროექტი ჰქონდა. რაღაც იქ ჰქონდა ოფისი პრეზიდენტის სასახლის რაღაც ერთად სახლში და მახსოვს კარგად. რაღაცებს ვაკეთებდით მე, მე გადავედი უკვე სხვადასხვა პროექტებზე. ჩემი პირველი მსხვილი პროექტი იყო ვის ბანკის სათაოფისის გახსნა და ნელ-ნელა ვისწავლე რა, პრაქტიკაში ვისწავლე ეს საქმე, ისე ვისწავლე გამოდის, რომ ეხა უკვე სხვებსაც ვასწავლე. კახა, რა არის ეს პიარი? კომუნიკაცია, რომელიც ნებისმიერი ორგანიზაციის თუ პიროვნების წარმატება სჭირდება რა. საზოგადოებასთან ურთიერთობა კარგად ასახავს ეს სიტყვა იდეაში ამ საქმიანობის დარგს, საქმიანობის ამ დარგს უბრალოდ. ეს არის ხო ნებისმიერი ორგანიზაციის თუ პიროვნების თუ ბრენდის კომუნიკაცია მის სტეიკჰოლდერებთან და სამიზნე ჯგუფებთან. ორი წლის წინ ვიყავი საერთაშორისო კონგრესზე. საზოგადოებასთან ურთიერთობის საერთაშორისო კონგრესი იყო სტამბულში. და იქ მთელი ერთი დიდი ასე ვთქვათ ვორქშოპი მიეძღვნა რა არის პიარი. დეფინიციის ჩამოყალიბებას და ნუ რო დაიწყეს ბერნეისიდან გლამის
nu dres turme, rat, ecusta samde, oficialuri care mărte, acum, asta patara, este termini, situația e treba, nu e cu coi treba. Fada s-a gaulenia, ni autoristu, s-a ertesor, s-a organizații, supro, asociație, bis, isarie, home, practica rog, definiție, bis, mușeobas, ahtenie, cu atât. Britanetis, PR, s-a agentul, s-a asociație, americii, sic. Mari okean este uamrau iada, ყველა autors kide tavis definiție აქვს. Mara ar, s-a ჩვენ რამდენჯერმე ვთქვათ, მეც უკეთებ ხოლმე ჩემ სტუდენტებს, აი ესეთ პირველ სესიას ამას უკეთებ, რომ ვთქვათ ერთ ენაზე რო ვილაპარაკოთ მერე და ყველა მიმართულება და ყველა ინსტრუმენტის პიარის რო რაღაც საფუძვლიანად გავიგოთ, უბრალოდ ერთ საფუძველზე დავაშენოთ ეს ყველაფერი. Pirul sesie este orice discuție workshop-ul vitali, da, nu ești obligat să zgurați, să zgurați obiectiv. Ho, ai zilele tăt componente, bătru dașalo, ai da în ho, i se obiectirari, obiectirari, procesirari, la ședex de orientare, bun, mereu cu chance, da, ești like, vin amas ra wording it, așa tu cât ce am uac alibeb, se sucu es xoasă pit. Principe bi, diashe, iaris principi, ertie qualga. Zarmatebuli urtiertoba, romelic rats. Anu or mkhriv interesia, ra me mchirdeba chemi reputatsiis gazlieba, tsnobadobis gazda da imas mchirdeba informatsiis ploba chemze. Pikrob rom ragatsa tipis adamianebs es sheuzlia da ragatsa tipisas ara. Tu es kholt tsavlasia damokidebuli. Es cheuleur menedjerul pozitsia chemias, kho, anu managerii calificatii s-a ჭირდება განსაკუთრებით თქვა პროექტების მენეჯმენტის და პროექტების მართვის კუთხით ეს მოითხოვა PR სპეციალისტსაც. Უბრალოდ რაც მეტად იცი პრაქტიკა, რაც მეტად გამოცდილი ხარ ამ დარგში, უკეთესი სახარია. ეს კი რაღაცა გარკვეული უნარები ამას არ ჭირდება შენის აზრით? აა PR მენეჯერობას არა, მაგრამ PR პროექტის გუნდში თქვა. Ხადა სხვა მიმართულების ადამიანი უნდა ერთიანდებოდეს იდეაში. ჩვენთან ყველაფერი ჩვენ ვართ ხოლმე ხანდახან პროექტების კოორდინატორები, მეტრო ფინანსური მენეჯმენტის გიწევს პროექტის, კოპირაითერი ჩვენ ხარ და კრეატივზე ჩვენ მუშაობ, ტექსტებსაც ჩვენ ადგენ, მედიასთან ურთიერთობა ჩვენია და ამ დროს ვთქვათ კლიენტ მოკლედ მაგითომ გეკითხა რეპორტინგსაც ჩვენ აკეთებდი. ხო, პერსონა ხარ. Magram beur mim sakmeshi egre sakartvelosh dges, imetoro maints es gaqopa ar khdebi bazari ar ari imkhela ro specializatsia mokhdes ai vitro specialobebis kutkhit, motkhonats ar ari imkhela vtkat igive chvens momsakhurebaze ro ganvitardes es dargi ase vtkat mraval funktsiura da mravali mimartulebit, amitom guitsavs ის რაც გვიწევს რა. აი ყველაზე რთული აი ჩამონათვალში და რისი კეთებაც მაგალითად ერთ კახა მაგრაძეს უწევს. ან იგივე იმ ადამიანებს, ვისაც PR პროექტებთან აქ შეხება. შენს აზრით აი ყველაზე რთული კომპონენტი რომელია? მედიასთან ურთიერთობა ალბათ. რატო? იმიტომ რომ ბევრი მედია და ეგ ერთი ბევრი ფაქტორი აქ ამას მეორეც ერთი ყველა დამკვეთი და ყველა ხელმძღვანელი გთხოვს ამ მიმართულების კარგად ასე ვთქვათ გაძღოლას იმ კუთხით რომ პიარი ჩვენთან მაინც არის მედიაში კარგი გაშუქების სინონიმი. ანუ სხვა ინსტრუმენტები უფრო მეტად იგნორირებული. კარგად გააპიარე ნიშნავს რომ ვთქვათ კარგად გაატელევიზორე. ხო, ტელევიზორში გამოშდიან, კაი სტატია შენზე სადმე, ინტერნეტში გნახეს და ასე შემდეგ. Amitom es qualaze sapasxvisgeblo dargitsa da tan beur mokmed pirze khar damokidebuli medias gashkebis kutkhit. Tsalke jurnalisti, tsalke redaktori mediashi gadaqvetlebis mimghebi, amas kide tsalke saxsrebi chirdeba qualapers, amas stori dagigma chirdeba, amas chirdeba molodinebis martva კლიენტის ან ხელმძღვანელის ასე ვთქვათ კუთხით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რაც მეტ ადამიანთან ხარ ჩართული ურთიერთობაში და მეტ ადამიანზეა დამოკიდებული შენი საქმიანობის წარმატება, მით უფრო რთულია. ეს ამ მთავარი ფაქტორი. და აი ამაში საკანონმდებლო ბაზა გიშლით ხოლმე ხელს.
Ехла უკვე რაღაცები შეგუშავა, კი ამ მაუწყებლობის. აი ახალი კანონია მაუწყებლობის. აქ თვითონ კანონი მე არ მგონია ისეთ პრობლემურად არ მისახება რამდენადაც მედია საშუალებების, ელექტრონული მედია საშუალებების კონსულტაციის შემთხვევაში. პრინციპში გამართლებული შიში ალბათ და სიფთხილე ა რეგულირებული კომისიის არასორი ინტერპრეტაციის კუთხით. ან არსებობს კანონი და არსებობს კანონის წაკითხვა. ხო, კი. იმიტომ რომ რეგულირებული კომისიის წევრები არიან გადაწყვეტილების მიმღები და ისინი სუბიექტურად განსაზღვრავენ იმ ჩანაწერის საფუძველზე, სადაც წერია მაგალითად რომ რომელიმე ბრენდის ან კომპანიის ცალსახად უპირატესი გზით წარმოჩენა არის დასჯადი. ამ შემთხვევაში ფულად იჯარებით, მაგრამ ეს ხო არავინ არ იცის როგორ მეტი კონკრეტიკა აქ უშველი და საქმეს. ამიტომ ყველა იზღვევს თავს და ყველა ურჩევნია რომ საერთოდ არ გახსენოს, საერთოდ ბიზნესი არ ელაპარაკოს და ეს ბიზნესი ყველას დაჩაგრული ვინმე აღმოჩნდა საქართველოში, იმიტომ რომ ერთის მხრივ მედია, ну ჩვენ ჩემი სპეციალობა გამომდინარე რაც დამიგროვდა, ხო? ძირითადად ჩვენი კლიენტები მაინც ბიზნეს კომპანიები არიან. ერთის მხრივ მედია გიყურებს როგორც ფულის თომარას, გეუბნება რომ შენ რა ხანმე შენ გახსენებ არ აქვს მნიშვნელობა რა საკეთებ, შენ მე ფული უნდა გადამიხადო ამაში. ქველმოქმედ საქველმოქმედო პროექტს გააკეთებ, რა ვიცი, კონცერტს ეს აშენებ თუ კონცერტს გააკეთებ თუ ასე შემდეგ, თუ შენ სახელს ვახსენებ, ეს არის რეკლამა, რატომღაც ჩვენთან ისეთი მიჩნეულია. მედიის ყველა წარმომადგენელი ამას დაგიმტკიცებს რეკლამა და ესე იგი შენ ან ფული უნდა გადაიხადო ან საერთოდ არ უნდა გამოგაჩინო ან რაღაცა ამ ხრივ არის. მე სახელმწიფოც მედიას ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბიზნეს ცოტა ისეთ კუთხით უყურებს. ძირითადად აქაც ისეთი დამოკიდებულებაა რომ ბიზნესმა გადასახადი უნდა გადაიხადოს და რაღაც დაბეგრო მეტად და იმას აკნა. ანუ არც სახელმწიფო დიდად არ წყალობს ბიზნეს მოსახლეობაშიც როგორც წესი ჩემი დაკვირვებით ბიზნესთან დამოკიდებულება არ ადეკვატურია, ანუ ბიზნესმენი აღიქმება როგორც წესი რომ ის აუცილებლად რაღაცაში უნდა დაგეხმაროს. ხო, ან ყველა ვარიანტში უნდა დაგეხმაროს, იმიტომ რომ ის რახან ფულს შოულობს ახლა. აი, ჩვენ უნდა დახარჯოს. ჩვენ კლიენტებზე იმდენ ლუცვავთ თქვენსას, რომ ერთი ყუთი უფასოდ არ მეკუთვნის, მეთქვა. აი, ეს ლოგიკა არის და რაღაც თან ძირითად ბიზნესს უყურებენ, როგორც არაკეთილ სიმდისიერე გზით გამდიდრებულ და манипуляციების გზით რაღაცა ქართულ ბიზნესს განსაკუთრებით. ხო 90-იან წლებში მე რო ყოფილიყავი იმის ადგილას, მეც უშოვიდი ფულს. აი ეგეთი არგუმენტები ახლა. ხო, მაგრამ იცი, კარგად რო გადახედო დიდი ბიზნესების ისტორიას თავსოფლიოში, რა ელემენტები ყველგან არის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო, აქ არის მედიის და სახელმწიფოს არასტორი დამოკიდებულება. როგორ არის აქ ეთიკური პრობლემები? ვის? აი თვითონ ამ ურთიერთობაში რამდენად ეთიკურია ხოლმე აი ეს ურთიერთობები რა. მთავარი პრობლემა, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენთან ნებისმიერ საქმიანობის პროცესში არის ესე თქვი გრძელვადიანი სტრატეგიული მიდგომის ნაკლებობა, რაც გამოიხატება უმთავრესად იმაში, რომ ყველა ცდილობს ადვილი გამოსავალი იპოვოს ნებისმიერ საქმეში. PR-შიც ყველა ცდილობს რომ მარტივად ცოტა დროის, ცოტა რესურსის დახარჯვის იმაზე მიიღოს ბევრი შედეგი. არადა ეს ძალიან გრძელვადიანი მიმართულება, იმ ეფექტზე გათვლილი საქმიანობა. ორ პიარ სულ გაკ. ვერ იტყვი რომ თქვა რამის განსხვავება ხო, ხალ არ მექნება, ზეგან მექნება, იმიტომ რომ ყოველთვის ყავს რაღაც აუდიტორია, ვისთანაც კომუნიკაცია საჭიროა. და შენ გჭირდება იმათან კარგი კომუნიკაცია, იმიტომ რომ შენ წარმატება მას ამაზეა დამოკიდებული. აქედან გამომდინარე, აი ეს მიდგომი, ამ მიდგომის გამომუშავება ძალიან უჭირს როგორც ბიზნეს, ასევე თქვათ საჯარო სექტორს, სამოქალაქო სექტორსაც საქართველოში, რომ აი იყოს თანმიმდევრული, იყოს რაღაც გრძელვადიან შედეგზე ორიენტირებული საზოგადოებასთან ურთიერთობის დროს. აქედან გამომდინარე, არის რა თქმა უნდა ეთიკასთან დაკავშირებული პრობლემებიც. ყველაზე კლასიკური გამოხატულება ამისი ალბათ არის
magaliti ar crize bis martuiz dros dashobuli shetsdomebi. Rotsat mainz qvela tsdilobs ro damalos simartlian shealamazos an ragatsa im momentshi advilat muagvaros ragats da mere umetesat es upro dzvirat ujdebat khome qvelas da mere utsot ragatsis aghiareba shemotrialeba shelamazeba da upro didi dro da upro didi resursebis dakharjva. Ekha mudi chven ro ragats ar davarghiot isev da rame sirtuleebshi ar gavkhot tave reklama akhlo chven setertshi auzilebeli es. Modit, ai sunt tot ahnit. Dacă ești dobevit, ca am agrațiat, ca și amistul mare, ce vreau să uprosi consultante, PR-is, talentit specialist, es, da, s-a interesat, halisiani, da, argia de mieni, am nahot, ide vreau să gătesc, ai am, talent nici nu am, dar s-a interesat profesia și așa. Ca am agrațiat, ca să-mi dobevit, argați, am depus, sunt tot ahnit, sunt am de nimeni. Da, brundit ca am agrațiat, ca și amistul mare, s-a zugat doi băsta în urtier, tobi specialistia. Didiu, șemeți ne-am degat, am etrau, dar ne-am hvangat la nascomi. Ce era hvangat da? Aho, Gergia Ducari era hvangat, Gersau. Ițira, ce mi-a dat peri, ahla, asia, ce-mi s-a urât, că tam mușau, te tam s-au. Magram. Asvin me guru, იგივე შეიძლება გურუ არ იყოს რაღაც წიგნიდან ან ვინ არის შენი ვინ აღმოგაჩენინა რაღაც ანუ ხა რამე განსაკუთრებულს არ ვიტყვი მე ჯეპრაში რომ მივედი სამუშაოდ იქ დამხვდა სოსო გალუმაშვილი და პატარა გუნდი რომელიც დღემდე მოდის თქვა პატარა გუნდი რა გიგა და სოსო დამხვდნენ ხო და სოსოსგან ვისწავლე მე ეს ყველაფერი მაგრამ მე ძალიან ბევრ საინტერესო პარტნიორთან მომიწია მუშაობა. ჩვენ ამითაც გამოვირჩევით ხოლმე, რომ რაღაც ხშირად გვიწევს კომპლექსური პროექტების მართვა, სადაც ბევრი სხვადასხვა ტიპის ორგანიზაცია ყავს ხოლმე გაერთიანებული და იმათ საქმიანობის კოორდინაციას ვახორციელებ, თქვა ბრენდინგ კომპანია, კვლევითი კომპანია, ანუ იყენებთ სხვა კომპანიებსაც. რა თქმა უნდა, ხო, ისეთი სფეროა, სადაც ხო, ჩვენ უფრო მენეჯმენტ კომპანია გამოვდივართ, რომელიც პროექტებს მართავს და უფრო სტრატეგიული კონსალტინგით ვართ დაკავებულები ამ შემთხვევაში. და ამიტომ აი ამ ბევრი პარტნიორი ყოლია, მათ შორის ზოგიერთ პროექტებში ჩვენი კონკურენტები არიან ეს კომპანიები და ეს ხალხი. მითუმეტეს ეს ეხ შემდეგ ახლა PR სკოლაც გავაკეთეთ გაუსთან ერთად ჩვენ 2007 წელს და იქაც ბევრი ჩვენი პარტნიორი უბრალოდ საინტერესო ადამიანები მოვიწვიეთ იქ ლექციების წასაკითხად და იმ ხალხთან ერთადაც მომიწია მუშაობა და ესე ბევრ კარგ ადამიანთან მათ შორის შენთან ერთადაც მქონია შეიძლება შენობით რომ რა თქმა უნდა თქვა შენი ლექციებიც მომისმენია, გამოსვლებიც მომისმენია, ბევრჯერ გვიკამათია კიდევაც რაღაც საკითხებზე, ბევრჯერ დავთანხმებულ ვარ და ესე ვითარდებით რა, ამიტომ კარგი იცი რა, ყველაზე კარგი მაინც არის სწავლება. აი რომ ვასწავლე მე არის ამაში იმ ამ სწავლება მომცა ის რომ რაღაც თეორიულად დამაფიქრა ამ საკითხზე. ხო და ყოველთვის ვეუბნები ხოლმე ჩემ სტუდენტებს რომ ოკეი, ვიცით ჩვენ რომ არის რაღაცა ინსტრუმენტები რა, მედიასთან ურთიერთობა, ის სოციალური ქსელები რაღაცა. PR-ი ეს არის იდეაში. მაგრამ მაინც საფუძვლები, თეორიული გააზრება ამის სამნიშნელოვანი, იმიტომ რომ რისთვის აკეთებ ამას, ხო? არ უნდა დაივიწყო ეს თავარი იდეა და თავარი მიზანი. ამიტომ ეს იყო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. Sanam ert ძალიან მნიშვნელოვანი, მე რაც ძალიან მიყვარს ეს სოციალური პასუხისმგებლობები და სოციალური პროექტები. ახსენე, როდესაც კითხე, რომ ნუ ეს სოსო იყო იქ გალუმაშვილიო და ეხლა მოდი მოგესმენებ სოსო რას ფიქრობ შენს? მართლა? აბარე. საერთოდ არ ვარ ხოლმე მომხრე, რომ სამსახურეობრივ ფარგლებს გაცდეს ურთიერთობები, იმიტომ რომ მე შემოდის არაფორმალური ურთიერთობები, რაც მე ქნის ხოლმე ძალიან ბევრ პრობლემას. იმიტომ რომ სამსახურში ისე ვერ მოთხოვ ადამიანს, როდესაც უკვე შენი მეგობარია და მარცხით ჩემი მეგობარი. ბავშვობის დროიდან დაწყებული დღემდე არ მუშაობს ჩემთან. მაგრამ კახა აქაც გამონაკლისი აღმოჩნდა
და ჩვენ გარდა იმისა, რომ ვართ პარტნიორები, კომპანიონები, ვართ ასევე ძალიან სერიოზული მეგობრები და ჩვენი მეგობრობა უკვე აი რამდენი ხნის წინაც მოვიდა, ფაქტობრივად იქიდან დაიწყო და დღესაც გრძელდება და თვითონ ამბობს ხოლმე, რომ ერთადერთი უფროსი ხარ, რომ ვისაც არ ვეჩხუბე და სამსახურიდან არ წავედი, თურმე წინა სამსახურებში რაღაც გარკვეული კონფლიქტები ქონია მას თავის ხელმძღვანელობასთან და ცოტა შიშით უყურებ ამ საკითხს, რომ როდის მოხდება პრეცედენტის ხელმეორე დაშვება, არ ვიცი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი და საუკეთესო მეგობარია დღეს. გარდა საქმისა, რომელსაც ერთად ვემსახურებით, ჩვენ პროფესიის გარეთაც ჩვენი მეგობრობა ასევე ძალიან მყარი და მტკიცეა. აი ესე გახასიათებს და თან ნახე მე როცა სუსპენდია ჩანაწერს. ისეთი ის იყო ფრთხილი ნოტიც იყო, როდის ამიფეთქდება ეს თურმე ყველგან ასე წამოსვლაო. ჩემი ერთ-ერთი ფუნქცია სოსუსთან ჩხუბი სამსახურში. ხო, ანუ შენ თვლი რომ კამაჩი იბადება ჭეშმარიტად. ხო, ძალიან ხშირად უპირისპირდებით ხოლმე ერთმანეთს, მიუხედავად იმისა, რომ იდეაში ფასეულობები მაინც საერთო გვაქვს. ხო, ეს თავარია. მარა ყოველთვის ყოველთვის კამათობ და ზოგადად ჩვენთან რაღაც ისეთი ამ ბოლო დროს მითუმეტესთან ახალი ხალხი მოვიდა ძალიან გამოცდილი და ძალიან ყოჩაღი და დიდი ომები გვაქვს ხოლმე შიგნით. ხო, ძალიან საინტერესოა, მე სულ რომ ამის გარეშე კამპანიების დაგეგმის დროს. ამიტომ ხო, რა თქმა უნდა. ხო და კარგია, ერთი რაც გვაქვს კიდე კარგი ის არის, რომ სოსოს განსაკუთრებით მე შეიძლება ნაკლებად, რომ საბოლოო ჯამში შეიძლება დიდხანს გეკამათოს, მაგრამ ბოლოს მაინც ითვალისწინებს უმეტეს შემთხვევაში ამბობა. სკუნიერი ადამიანების ის არის ესევა. იცი მე რა მახსოვს და ძალიან ვამაყობს სხვათა შორის და ჩემ იმასთან გაკვრული მაქვს. აა ჯეპრამ გადმომცა წლების წინ, ალბათ 8-9 წლის წინ ოქროს აფრა. აა პიარში განსაკუთრებული ხვაწლისათვის. Ну, რა თქმა უნდა, ხა, ვიცი მართლა ეს პიარი მაშინ დავიწყე, როდესაც რაღაც ყველა დამცინოდა რომ მეტავისა. შენ შემოიტანე ეგ სიტყვა ხო ფაქტობრივად. მაგრამ ხა ამის გამო რატომ გავიხსენე ეს, იცი? ერთხელ მე და სოსო ვლაპარაკობდით ამაზე, რომ არ ღირს ამის დაკარგვა, იცი? მე მგონია, რომ უკვე იმდენი ორგანიზაცია გაჩნდა, ჯგუფები, მართალია სხვადასხვა რამეს აკეთებენ. თქვენ თვლი რომ ეს მენეჯმენტს აკეთებ და იყენებთ ძალიან ბევრ სხვა საშუალებებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში PR სხვადასხვა ორგანიზაციას, ბიზნეს, პოლიტიკურ იმაებს უკეთებს უკვე ან პრეტენზია აქვს რომ უკეთებს ბევრი. მე სულ ვოცნებობ რომ მაინც მარტო საჯარო უწყებებში ბოდიში მარიკა დაახლოებით 2000 ადამიანამდე შეიძლება მეტიც მუშაობს საზოგადოებასთან ურთიერთობის. ხო, ეს ნუ იცი რა არის, დრო მოიტანა ეს ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ისე კარგად მახსოვს პირველად, როდესაც გავიარე კურსები ინგლისში 93 წელს, მაშინ მითხრეს რომ ჩქარა გააკეთეთ ეს, იმიტომ რომ სადაზღვეო სისტემა, PR-ი და ბანკები ისე შემოვა, რომ აი ვერც კი მოასწრებ თვალის დახმარება. ასეც აღმოჩნდა. და ეხლა რატომ გეკითხები იცი და ვაგრძელებ და ფიქრის, მე მგონი ღირს ამაზე ფიქრი, რომ რაღაცა გარკვეული კონკურსი, ან გარკვეული ჯილდოები წლის ბოლოს, ან რაღაცა ერთ ორჯერ ქონდა ჩვენ, ასე ვთქვათ, PR-ის კვირეულები. PR ვიკენდიც ერქონდა, პირველ რიგში არ არის ქვეყანა, რომელსაც ეს არ ქონდეს. როურჩანს ჩვენ ყველანი ძალიან პრაქტიკოსები ვართ, მე აქ აფხელა საგამომცემლო სახლში ვარ, თქვენი ორგანიზაცია და რაღაცნაირად ვერ მოვიცალეთ ამისთვის. ხო, ვერ მოვიცალეთ. მაგრამ გონია რომ უნდა მოვიცალოთ რაღაცნაირად, იცი? იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო რამეა. ზოგან ამას ოქროს თან უკვე დაარქვით, ოქროს აფრა, რომ ამ აფრამ ადულად გატაროს, გაცურაოს იმ წყალში, რომ მოსიცოდა. ხო, მაგას სერიოზული სჭირდება. კი, კარგი იყო ის და ხომის დასაწყისი იყო, ცოტა ეს ნაივური იყო, მაგრამ კი, სერიოზულად გასაკეთებელია უფრო თვითონ კონკურსი სენაცა. რო გითხრა რომ შეიძლება გამიბრაზდეს ბევრი ჩემი კოლეგა, მაგრამ მაინც ძალიან ზედაპირულ დონეზეა ეს განვითარებული და მითუმეტეს პროფესიონალური პრობლემაც გვაქვს. მაგრამ შეიძლება იმიტომ რომ აი ეს თამასა რაღაცნაირად
Dați esoda. Are sorete roți au ide să amis și șiți maus nepirea de tehător. Eguna gac etes maga și Ghetahmed Mara. Indenat zeda pirului, da, mochi de bule, ba, șirat pe ur profesional sați, Twitter managers, am targis mimarți. Indenat are sori, ahma, am sacmaut stereotipul ăsta, și pase buli, da, stari stereotipe, via, pierta dacă au și reduce am o colegă. Și el va sus, am hares au ide să-i concursi, da, e costrați fashion week, da. Ara, e gar moment, o nebuda. Ara, nu atcă unde mașii, unde e costrați să sana ha obiti, rați să interesezi. Și, ca uista, mă, Twitter, știi, datul e tu amisi, gerger obit, mi-am gonit, clar, zatara. Arvici, ai arvici, ce? Oltis, ai met, scohedau, ai ar, tori met suitau, ai magram, met se ti e ciobi, magram, tori ce spangit, am ați vaco, ne pamă scoală pe sub, cu enzi, ghit. Ce ți-i dă su program, mi-a rebuli, ora la ce e bine? Ghitirea, uite, ești un șau, da, ești su pro, ale pițiul de scoală. E ca zaam, beuria, ara un armit, rinos, rad, cum am, da, imitor, uceb gacita, didi mothona, uceb amo, uite, beuria, se da. Și uceb și ei, sora. Și se va mise, da, e carga, e scarmita, rebisa, la ce am. Da, artuli rom titon, iar spre marta znamu că de buleba upro gapuc, da, vidre im drozeru, e ce ce la parapă. Mediam tauis kna, ala șur, ce e nizmu șo, e toma, magito suragace, si mă zgușo bine acum. Ce întâi rom gebra upro sti comerțiul, am business proiecte, se orientire bule, conie tu are de acuatea politicul sectorului, dar. Așa tu gimușavi e politico septat. Ce erti randomime arceunebze vimușavit majoritar candidat. Aconia este. Magram este an instituții regale. Anu ari ce tu se smim zidueli. An tu ar aris rata mare aris. Procurar, zan sa interesui cu. Ubrot, imperiu ci tota concurenții probleme bi arsevo, dar e augurat politicul concurenții arsevo. Problema e cu magram. Mai țin să interesui cu. Țin mi-mi ziduelii, rodesa ta este ragața. Rodesa ta ragața zerța. E ca meru ghitra, uțe pa e ca ro. Ca ha e țirea, mi e calchis mai roba mintea. La problema am ghit cu mare. Da, mi-e rira de aici, ba. Cam de nică am spus, ghitra, ha? Nu, ha, ok. Da, ai repam de acolo, tas, ce-mi gan. Ce, si am mult. Martla? Anu, arți și am mult, max tu arăra ați. Are la ham vici, mi-tom geubne, mi-am gas, la ham vici. Da, și ce s-a zălubit să. Sunt un rat, cum de analize, dar și este Allah, o la percir de ba, potențial scazumva. Hoțiari, mi-am ce am cu asu, cu cali ministri, zalovani structuri. Mă vicnepote merit felisis. Mă vicnepote și ani am obceul și am. Te le didi matova. Argi, ai echva mitrari, ai ucep. Rumeli cu oleze, șen rum, ai șen twist cu oleze, este buhtenili, sahoareli proiecte, rumeli sa cam de gaghete. Vai, beuri, ragața, e ugrau terti, o lăze provocații ului gamah se înda uțe. Romeli, ragați donuze ceai carga, sote ce imbrali, o magram, ce imbrali, o magram, ce imbrali, o magram, ce imbrali, o magram, ce instrumente ar gamu cu canebia, sa arce un proiect ca o catet, aircie en, egeti, campania. Ragați, beuri, ca clipe de gadio, da, billboard de bihor, am de nimeni, ugrau te țera, aircie en, dar ragați, si, că te geam, te luba, pe dinieri, pentru alții. Didi Hani, o este campanie, ar ce ne sperioți. Ar ce ne bam de erti tu sau alt. Cadio de pe urga clini. Televizie și cadio de da, regionul televizie și billboard de bicicletă, internet campania țico, arăți că. Vine cu ese, mi-am spus. Hobos, n-a beglau, e cu ese. Oare, ești n-a beglau, se gonia rum, chide vreo alt sebe, ai mi-am gătit. Tu când monetele obdite, mi-i dia ce am șefnele cu ese. Arăți socialuri, tam de vii am emisii. Nu am văzut asta. Ce am găsit? Am găsit proiectul Sahel, care a fost mahsus, magram, adgilobrivi, donis, socialul proiectului, anu, Chohat Aurel, armate bubaușeps, omulțels, ușeps, compania, englezii, s-a stat la blat, s-a stat la blat, s-a stat
Ho, vinți ucătești ședex mi-irebs, toate eronul olimpiadei brutar de pe englesuri. Ho, da, colț al zbaușe bim, za de bine, nici în roi, concursia de aici. Motivația și echinatro, e nasucat să dai. Cred că ai esti coșent, vi s-ai auzit. Cu arab, socialul pascui scălubis proiecte, vi s-au gădat colț sama cu oameni. Arasul de sarmurce, vi pondine atahtalis kebit. Cu ai esti salian, e pirul altru gavi, că magali tot ai n-am dulat. Poți ai rahat să stroi, mă zgâdam, să ai orice agrară, guric, argira, mă upică. Ho, zel de bai, spui. Ok, ok, nu te suga zel de bai. Arat, mi-e tuiton ce am taustan, ahlu, ca și și a buco, un proiect tan, pero, arat, chartul lui ar beneficia de psa tuiton no pe ursi, psihologe, pe ori, on zeba ga o pete după iertată. Ce am proiectia, da? E sucă sa cum smirmat მნიშვნელოვანია ჩემთვის პიროვნულად. Რა ვიცი, აი როგორ გითხრა მარიკა, ყველა პროექტი ალბათ საკუთარი უშვილოდ გიყვარს მენეჯერს. Ბევრი პროექტი ყოფილა ისეთი, რომ ჩვენი პიარის მუშაობა მაინც განსხვავებულია რა, ხელშესახებს იმდენს არ უტოვებს აუდიტორიას, ვთქვათ, რომ ეს იყოს რაღაცა. Ჩვენ არა ვართ სარეკლამო კომპანია, რომელიც დიდ სარეკლამო კამპანიებს აკეთებენ, რომელიც ყველას ახსოვს კლიპები, ბილბორდები და ასე შემდეგ. Ჩვენ უფრო სხვა დონეზე ვმუშაობთ და სხვა მიმართულებით, მაგრამ ნუ ესეც ჩვენი საქმე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საჭირო, განსაკუთრებით ისეთი მიმართულება, რომელიც დაინტერესებულ მხარეებთან უშუალო კომუნიკაციაზე, ესეთი რეპუტაციის გრძელვადიან მართვაზე არის ორიენტირებული. Ჩვენ ახლა შენ გზას გამოვყევით, ხო? Და მოდი ახლა ცოტა ისეთი უცნებით გავატაროთ ეს გზა. 10 წლის მეერე, აი როგორ აქვს წარმოდგენილი? Შენ ისევ ამ სფეროში იქნები, ისევ ლექციებს ჩაატარებ? Აი კიდევ რას იზამ? Რა იქნება 10 წლის მეერე კახამოვარაძის გზა? 10 წლის მეერე ალბათ ამ თემას 28 მაისად ჩაუყრით რაღაც დონეზე. Საფუძვლას ჩვენ გვინდა სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის დაფუძნება. Ო, რა კარგია. თქვენთანაც მოვა ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ არა ყველამ ერთად უნდა დავაფუძნოთ ეს კლუბი. ეს პიროვნულად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამ კლუბში მე ვიქნები ბოლომდე ჩართული და ამ საქმეს ბოლომდე გავუყვები. Რა თქმა უნდა, ჯეპრა ამ კომპანიის პარტნიორი ვარ. არა მარტო მენეჯერი და იქნება ჩემთან და ვიცი რომ ძალიან მსხვილი ორგანიზაცია იქნება, მსხვილი კომპანია. თავისი ასე ვთქვათ სატელიტური ორგანიზაციებით, ასე გეგმაც არსებობს, რა თქმა უნდა, განვითარება ყველაფერს ჭირდება და უფრო აკადემიურ დონეზე ვიქნები ჩართული სწავლების პროცესში. ანუ არის საშუალება რომ ვთქვათ შეიქმნას პიარის სკოლა უფრო მაღალი დონის. იცი რა, აი როგორ უყურებ, აი ძალიან ბევრი გაჩნდა ამ ბოლო დროს, როგორც ყველაფერში, როგორც ჩვენ თქვი, რომ აი უცებ გაიზარდა ეს სფერო და უცებ შემოვიდა ამაში უკვე, ნუ სულ სხვადასხვა ტიპის. ძალიან ბევრია. მაგისტრატურა გაკეთდა, მაგისტრატურები, კურსები. Რაღაცები კვდება, ბევრი კურსი მოკვდა. ხო, ნუ ანუ ის ვერ გაუძლებს დრო თავისას ის, ა? კი, იმიტომ რომ ჯერ მაინც არ არის ამის პოტენციალი დაგროვილი აკადემიურ დონეზე ჩვენთან, რომ მაღალი დონის სწავლება მოხდეს ამ პროფესიის. ჩვენც არ ვიცით კარგად, ჩვენც სამუშაოა. რა თქმა უნდა, ხო. ჩვენც უნდა დავიცვათ სადოქტორო ამ ნაშრომები რაღაცა უფრო აკადემიურ დონეზე მივხედოთ ამ ყველაფერს. ციგნებიც. ხო, სახელმძღვანელოებს უნდა შეიქმნას და ასე შემდეგ. Gaqs raime tsigni dazerili. Ანუ სამაგიტო წიგნი მაქვს დაწერილი. საჯარო უწყების PR მენეჯერებისთვის სტრატეგიული დაგემარების დაგემის კუთხით, ანუ საკომუნიკაციო სტრატეგია როგორ უნდა შეიქმნას, რა ძირითადი ელემენტებია და ასე შემდეგ. Უფრო მეტი გამოცდილება აქვს, თქო, დებატების სახელმძღვანელობის მასწავლებლებისთვის ხმნით ხომ ადრეს სახელმძღვანელო ნაშრომებს და ინსტრუქციების კრებულებს და ასე შემდეგ. არ არის ამ кейსებიც დაგროვილია, გამოცდილებაც დაგროვილია, თეორიული რაღაცა. მე ამას რაღაცა პაუზები ვიმეთ. ჩარჩოც არსებობს ჩემშიც, ჯეპრასშიც გვაქვს ეს ჩამოყალიბებული
რა არის ზოგადად საზოგადოებრივად ძირითად კომპონენტებს მოიცავს, რა არის მის შემოგვიმოგვიმოტები. ყველაფერზე რაღაცის დაწერა შეიძლება. პატარა სახელმძღვანელოს გაკეთება თავისუფლად ამის რესურსს თავისუფლად არსებობს, მაგრამ ეს მე განვითარდეს რა. ეხა იმდენად თვითონ დინამიკურია თავად ეს დარგიც. მაგალითად ძალიან გაიზარდა ინტერნეტ კომუნიკაციის კომპონენტი. ანუ რა თქმა უნდა, ეხა ბევრი საკითხი უკვე ინტერნეტში წდება, ასე ვთქვათ, პიართან დაკავშირებული. ამას უკვე ტექნოლოგიური ბექგრაუნდი ჭირდება მენეჯერისთვისაც კი, რომელიც იდეაში მართავს ამ პროცესს. რაღაცები უნდა იცოდე ტექნოლოგიურად, იქ როგორ რა უნდა შექმნა და გამოიყენო. ამიტომ ამ მიმართულებითაც სულ ახალი რეალობა და ყოველთვის აპდეიტი გაკეთდება, რა თქმა უნდა. კიდევ რა მინდა ისე კითხო? Ну, про специалობა ახალია, მაგრამ ქვეყანაც ახალი გვაქვს ჩვენ. Ну, ახალ ქვეყანაც. ჩემი აზრით, ილია ჭავჭავაძემ შექმნა ეს ქვეყანა 19 საუკუნეში და მე იყო რაღაც ხო შენახული იყო ეს მუხტი ილია ჭავჭავაძისეული და უბრალოდ გაგვიმართლა რაღაც პოლიტიკურად და აღმოჩნდით ცალკე ქვეყნად. ცოტა შეიძლება, მაგრამ ну, ესეთია. ხო. რამდენიმე ადამიანს თავში გააზრებული ერი და ქვეყანა ვართ. Ну, აი ცალკე, ხო, ცალკე ქვეყანა ვართ. ასეა, ისეა რამდენიმე. აა, მას ჭირდება, ასე ვთქვათ, სახელი, იმიჯი მსოფლიოს დიდ ქვეყნებში. გიფიქრია, რომ მას ძალიან სერიოზული პიარი ჭირდება და არა ასეთი რაღაცა წერტილოვანი, როგორც მიდის ხოლმე. აი როგორი ქართულად არ ვიცი ახლა ამ დარგებს რა ქვია ჩვენ ესე ჩვენ თვითონ გვიწევს ხოლმე ყველაფრის თარგმნა country branding-ი, destination branding-ი არის ხო ესეთი მიმართულებები კომუნიკაციაში. ამის რაღაცა ცდელობები ადრეც იყო, ახლაც რაღაცები კეთდება უფრო პოლიტიკური ელიტების დონეზე, ხელისუფლებები ახორციელებენ ამ მიმართულებას. რა თქმა უნდა, ეს საჭიროა და ეს მნიშვნელოვანი, მოკლედ ისე გაიზარდა კომუნიკაციის ეფექტიც, მისი მნიშვნელობა, საჭიროება, წონაც და თან იმხრივ ისე გაიზარდა საკომუნიკაციო ველიც და იმდენი ინფორმაცია, რომ რაღაც ექსტრაორდინალური რაღაცებს კეთება გიწევს, რომ არ დაიკარგო. ამიტომ მათ შორის მსოფლიოშიც. მსოფლიოშიც. აა, კახა, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. აი ესეც ის ამბანია, რომელიც არ უნდა დაიკარგოს და სამაყოთ უნდა კონდეს როგორც ბრენდი ალბათ ჩვენ ქვეყანას. მე ასე მგონია. აი ნახე როგორ არის მოვარაყებული შენი სახელი და გვარი. შენ ძალიან დიდი მადლობა. აა კიდევ ეს ჩვენი ეპოქა შენგან ჩვენ კვირის პალიტრის ჟურნალისტური სწორედ გაზეთებიდან შექმნილი ისტორია. ეს ერთ-ერთი ტომია. ხუთ ტომეული გამოვიდა ამისი და სხვადასხვის საინტერესო ისტორია, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ჟურნალისტების, ანუ ინტერვიუების, ფოტორეპორტაჟების და ყველაზე ობიექტური ქრონოლოგია გამოიცა. ობიექტური ქრონოლოგია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კახა მაღრაძის გზას მეუყვებოდი დღეს ჩვენ. გვისმინეთ, გვიყურებთ და შემდეგ ჟურნალ გზაში შეგიძლიათ ამოიყურას წაიკითხოთ ეს ამბავი. და ვნახოთ 10 წლის მერე რა იქნება. ძალიან ახალი პროფესია, ქვეყანაც ახალი გვაქვს, მას განვითარება ჭირდება, ბევრი კარგი სპეციალისტები. ამიტომ ვისურვოთ, რომ ეს ასე იქნება. მომავალ შეხვედრამდე კარგად ვწანდებოდეთ. დახვამდის, მადლობა. დახვამდის, მადლობა კიდევ ერთხელ.